თბილისის მერობის კანდიდატი ნიკა მელია თემქაძე იმ საცხოვრებელ კორპუსს ესტუმრავს, სადაც ბუნებრივი აირისა და ელექტროენერგიის ეკონომიკური მოხმარების, ასევე ეკოლოგიური გარემოს შენარჩუნების მიზნით ახალი საპილოტე პროექტი განხორციელდა. იაფი გათბობის და ცხელი წყლის ამ ახალი სისტემით ამ ეტაპზე 34 ოჯახი სარგებლობს და მათთვის კომუნალური გადასახადი 30%-ით შემცირდა. ესე გამოდის რა. რეალურად ხო, ნუ ნუ მაგრამ მთავარი გაზაფხულზეც ალბათ თუ კი არ მიდი ზამთარში ხარჯი მცირდება 30%-ით და ზაფხულში თქვენ ხედავთ, არც ერთი თეთრი ამ ოჯახს არ მოუვიდა ცხელ წყალზე გადასახადი. ვინაიდან ეს პროექტი არის მომავალი თბილისის პროექტი, ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში ამ პროექტს გავაზოგადებთ მთელი თბილისის მასშტაბით, ვინაიდან ეს სიკეთე შევიდეს არა მხოლოდ 36 ოჯახში, არამედ გაცილებით მეტ ათასობით ოჯახში და ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ. სანამ ეს პროექტი განხორციელდებოდა, გადასახადი იყო მნიშვნელოვნად მაღალი, როგორც ცხელ წყალზე, ისე გათბობაზე, ხოლო როდესაც ეს პროექტი განხორციელდა, 20-30%-ით შემცირდა, რა თქმა უნდა, გადასახადი ყოველთვიური განსაკუთრებით ეს შესამჩნევი იყო ზამთარში.